სულ სხვა ვითარებაა, რასაც წერენ მაგალითად კათოლიკე მისიონერები, მაგალითად არქანჯელო ლამბერტი წერს, რომ გარეგნულად არიანო ისინი ქრისტიანებიო, თორემ ქრისტიანობას სხვა არაფერში არ ეტყობათ. მიცვალებულს მაგალითად მარხავენო ასეთი წესით, გამოხის ღერს ხის ღერს ამოიღებენო, იმაში ჩააზდებენო ამ მიცვალებულს და ხეზე შთაზდებენო. ეს უცხო ტრადიციაა. დიახ, ამას ჰაერზე დაკრძალვასაც ეძახიან ისე ეთნოგრაფიაში. სერგი მაკალათიანი. კი, სერგი მაკალათიანი. აი მეჩვიდმეტე საუკუნის მისიონერებს და არა მარტო მათ, ვახუშტი ბატონიშვილსაც, იოანე ბატონიშვილსაც აქვთ, რომ თავიანთ მიცვალებულს ხეზე ნაშვებოდნენ, ჰაერში კიდებდნენ, ხან იმაში შეახვევდნენ ნაბადში გაახვევდნენ და ისე და იოანე ბატონიშვილი წერს და კათოლიკე მისიონერებიც, არქანჯელო ლამბერტი მაგალითად, ასე ხეზე რომ არის ეს მიცვალებული, კი არ ისა გამოშრება მისი სხეული გამოშრება. აი ეს სხვადასხვა ისა არსებობს მონაცემები ამასთან დაკავშირებით, ზოგჯერ ძვლები რჩებოდა იმაში, რა ქვია, ხეში გამღარული ხე რო იყო, ან ნაბადში.